მაგრამ გრამატიკის რამდენიმე თემა ჯერ კიდევ კარგად ვერ გაიგე? მე დაგეხმარები. დაჯავშნე ერთსაათიანი მეცადინეობა და მიიღე გაკვეთილი ორ თემაზე. როგორ მუშაობს ეს? შეხვედრამდე გამოგიგზავნი პატარა კითხვარს, რომლის შესავსებად სულ რაღაც 5 წუთი დაგჭირდება. მე ამ კითხვარს გავაანალიზებ, გავიგებ თუ რა პრობლემა გაქვს, რომელი ორი გრამატიკული თემა გაინტერესებს და რა დონეზე გჭირდება ამ გრამატიკის ახსნა. გავამზადებ PowerPoint პრეზენტაციას იმ კონკრეტულ თემებზე, რომლებიც გჭირდება. აქ იწყობ სპეციალურად შენზე მორგებულ ქვიზებსა და დავალებებს და ისე აგეხსნი ამ თემებს, რომ შეკითხვა აღარასოდეს აღარ გაგიჩნდება. ეს ყველაფერი არ არის. გაკვეთილის შემდეგ გამოგიგზავნი ვიდეოს, რომელიც ახსნის თავიდან ბოლომდე ამ თემას თავისი მაგალითებით, რაც ყველაზე უფრო მთავარია. კიდევ ერთხელ რომ დავრწმუნდეთ, რომ ყველაფერი სწორად გაიგეთ, გამოგეგზავნებათ 20 კითხვიანი ქვიზი, რომელსაც გააკეთებთ და უკან გადმომიგზავნით და გასწორებულს მიიღებთ ჩემგან. და არ დამარწყდეს იმის თქმა, რომ ეს იქნება ნებისმიერი გამოცდისთვის, ნებისმიერი თემისათვის და ნებისმიერ დონეზე, A1-დან C2-ის ჩათვლით. ეს ყველაფერი სულ რაღაც 80 ლარად..